მოცემული მოქვს წირი რომელიც განსაზღვრულია ერიუდრის 4^sinus 2 თეტათი და აი ამ ფოთლის აი შეღებილდაც არის მაგის სიგრძე მინდა ვიპოვო. აუ ჯერ გავიხსენოთ მოდი როგორ გამოიყურება ზოგადად გამოსახულება როცა ეძებს სიგრძეს პოლარულ კოორდინატებში მოცემული წირების ეს არის რაღაც ალფადან რაღაც ბეტამდე და ჩვენ შემთხვევაში უნდა გავარკვიოთ რა არის ეს ფესვი r' თეტა квадрати плюс r r тета квадрати اسة d тета ну ეს არის ზოგადი სამუშაო ფორმულა და ასე ხოა ну ერთ თეტავინა ერთ თטא არის ერთ თטא არის 4 j sinус 2 тета და миси წარმოებული r штрих тета იქნება რა Значит, наба. Ну, sin² θ = 1 - cos² θ, а, 2 cosinus 2 θ. Ну, карги, это 2 ω, ахс, это ики, да, машин интегралы, раз чтонда авигоц. Икнеба нулидан, ну, нулидан იწყება ხატი, ხო, აქიდან ვიწყებთ, და თან нулиრომ ჩავსვა ax sin 0 იქნება. და თუ მივედი π-n-хе, марзе 2 θ რომ ავიღო, სადაც თეტა პინახევარია, ისევ sin(π) გამომდის, სადაც ისევ ნულია sin-ის, ანუ ბრუნდება აქ. ესე იგი, ნულიდან π/2-მდე მაქვს საქმე. და მოდი ზუსტად როგორი გამოიყურება ჩავწეროთ ესენი. ესე იგი, ამისი კვადრატი იქნება 64 cos² 2θ და ამას დამატებული ამას დამატებული ამის კვადრატი იქნება 16 sin² 2θ так что sin² от тета да s social тарг윈да d тета d d тета а я кеდანდა алгоритм ინტეგრალი ახლა ამისი ხელithაგების ნაცვლად მოდი კალკულატორი ავიღოთ ეს ინტეგრალი ეს eg გავაოდიოთ math შემდეგ ინტეგრალი და j √t-ებს გამოსახულებას კარგი ჩახნართული გამოსახულება კი არის ესე მისათითებლად, ესე იგი, გვინდა, ეს რა არის კაც. გვინდა ფესვი ფესვი. ეხლა 64 გამრავლოთ კოსინუს. მოდი, რადგან თეტასაც ਨਾਲ და აქ მაინც x-ები არის სიმარტევისთვის, x-ს გავაკეთებ, ანუ x-ს მიუტეთ. ესე იგი, შეგება კოსინუს 2. ანუ ჯერ კიდევ ფრჩხილია გახსნილი, ხო? კოსინუს 2. შემდეგ x-ი არის აი აქ. 2x, იმენტი აღიქომ სწორად ამას, ნამრავლი ხوار დავწერო. კი, რა ვიცი. მოდი, ყოველ შემთხვევაში, ნამრავლს დაწერო 2jx. ამის უკან მომbruneba არ მინდა მე. ესეიcos 2x. ახლა ეს მინდა რომ იყოს თან კვადრატში. ასე რომ, დავხურე და ავიყვანე კიდე კვადრატში. ახლა მას უნდა მიუმატო 16 გამრავლებული ისო გავხსნათ ფრჩილი sin(2x) დავხურე ფრჩილი. აა ეს არის ამის ფრჩხილი, ესე იგი კიდე ერთი ფრჩხილი დავხურω, ესეც კვადრატში ახაც ხوغროვქენი. კი, ეგრევე ხვენი. კარგი, და შეგვიძლია ესეც დავხუროთ, ეს არის უკვე ფესვის ფრჩხილი და ახლა კიდევ ერთი ფრჩხილი უნდა გავაკეთოთ, რომ ინტეგრალიც იყოს, ხო? მაგრამ ჯერ არა, ჯერ მინდა ვაჩვენო რითვაკეთებ ინტეგრაციას, რაც არის x, ხო? ნიშნავთ იმ იუთე ტეგ. შემდეგ საზღობი არის ნულიდან ა პინახამდე. პი გაყופיლი ორზე. აი, ახლა შემიძლია დავხურო. და თუ არაფერი შემეშალა, უნდა მომიგდეს პასუხი. და თუ აქვს საკმარისი სიმძლავრე მაგისთვის, აი, ამობაქტო. ძალიან კარგი, ესე იგი 9.68 და რაღაცა. ნუ 688 დავწეროთ. ესე იგი მიახლოვિત ყოფილა 9.688. რაც პრინციპში უდაუკოდ ინტუიციურიც არის, ხო? ანუ ამის სიგრძეზეა საუბარი და სადღაც აი აქამდე პირდაპირ რომ გავიდე, უკვე 4-მდე გავდივარ, ხო? ეს რადიუსი არის 4. და უკანო და ვბრუნდები და კიდევ 4 გავიარე, ანუ 8. და რეალურად პირდაპირ წინ და უკან არ მოდიხარ, ხო? ცოტა გვერდზეც გადის, ასე რომ, საკმარისად ლოგიკური არის რომ იყოს, აი ეს ამის სიგრძეა.